Sahelita mami saita, da zi saita, da tmidi sa suli saita. Băi, ficrop. Ჩვენ სწორი იქნება თუ ყოველთვის გვექნება განცდა საკუთარი ნაკლებსულიერებისა ასევე განცდა იმისა რომ გვაქვს საშინელი დეფიციტი ცოდნისა სულიერ ცხოვრებაში საერთოდ როცა ადამიანი თვლის რომ თვითონ მაგარი მორწმუნეა და სწორედ ესმის და სხვებს ნაკლებად ისი საქმე ძალიან ცუდად არის. ხოლო როცა ფიქრობს კი არა ხედავს რომ მას წმენა სუსტი აქვს. სხვებს ჩამორჩება. და რა თავარია ჩამორჩება სხვებს ზნეობრივად. Ამ შემთხვევაში მისი მდგომარეობა შედარებით უკეთესია. Ადამიანს ყოველთვის უნდა ჰქონდეს განცდა დეფიციტისა, მრავალი რამისა სულიერ ცხოვრებაში. Ჩვენ წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ, რომ ჩვენ უნდა აუცილებლად ჰქონდეს დეფიციტი. აუცილებლად უნდა ჰქონდეს დეფიციტი განმარტოებისა, საკუთარ თავში ჩაღმავებისა და ამგვარად ღმერთის ძიებისა. Თუ ეს დეფიციტი ერის ადამიანს არ აქვს, მაშინ მისი სულიერი ცხოვრება ვერ მიდის ისე, როგორც უნდა მიდიოდეს. ძალიან ხშირად ეკლესიაში ახალმოსულებს და ჩვენ ყველანი ვართ ახალმოსულები. ეკლესიაში ახალმოსულებს გვაქვს ერთგვარი საცდური ამ განმარტოებიდან და საკუთარ თავში ჩაღმავებიდან გამომდინარე. ეს ვლინდება იმაში, რომ ძალიან ხშირად რეალობას წყდებით. Ეს შეიძლება იყოს ყოფითი ცხოვრება, ჩვენი ვალდებულებები ოჯახში, სამშობლოს წინაშე, მეგობრებისა და მოყვასის წინაშე. ვალდებულებები, ჩვენ ვალდებულნი ვართ ერთმანეთის წინაშე. ეს შეიძლება ეხებოდეს მსახურებას, მათ შორის საკურთხეველში, თუ როგორ სახურავს მღვდელი, დიაკონი, სტიხაროსანი, როგორ დგას მრევლი, როგორ იქცევა. Ეს შეიძლება ეხებოდეს ვალდებულებებს ტაძარში. ამას ენაცვლება ხოლმე ცრუსულიერება, რომელსაც გარეგნულად ესე ჩანს, საკუთარ თავში ჩაღმავება, ძალიან სულიერად ქცევა, ისე რომ შენს გამო, შენს გარშემო, უფრო სწორედ ვერაფერს და ვეღარაფერს ვერ ამჩნევ და მათ შორის გავიწყდება შენი ვალდებულებები ყველაფერი იმის წინაშე, რაც მე ჩამოვთვალე. Რა იცი მამაო, შეიძლება ადამიანმა თქვა, შეიძლება ეს სწორედ ეს ის ნამდვილი სიღრმისეული მოთხოვნილების გამოვლინება ყველა ადამიანს რომ უნდა ქონდეს და განიცდეს დეფიციტს. თუ ეს ის არის, რომელიც ადამიანს მონასტრისკენ უბიძგებს და იქ მყუდრო განმარტოებისკენ, მაშინ ესეთი ადამიანები ჩვენ აქ არ ვიქნებოდით. Არ არსებობს ძალა, რომელიც ადამიანს დააკავებს, თუ მას შეისული არა სულიც, მაგალითად გრიგო ხანძთელში იყო. მას დააკავებს ამ სოფელში. ეგეთი ძალა არ არსებობს. რადგან ჩვენ ჯერ კიდევ აქ ვართ. რადგან ჩვენ ჯერ კიდევ სავსებით სამართლიანად გვაქვს ხოლმე ობიექტური მიზეზები, რის გამოც ვერ გავდივართ. ესე იგი, ჯერ ჩვენ კიდე მომწიფებულნი არა ვართ იმისათვის. მაგრამ მადლობა ღმერთს თუ გვენატრება. ხოლო თუ ჩვენ აქ ვართ, მაშინ ის ვალდებულებები, რომელიც ჩვენს გარშემოა, ჩვენი გასაკეთებელი რაც არის, ისoret უნდა ვაკეთოთ. თორემ მაშინ თუ აქ ვართ და თან აქაც არა ვართ და არ ვარგივართ. ეს ჯერ კიდე პოეტმა გვითხრა. ვარ ვარგა ის კაცი, რომელიც ამ სოფელშია და ამას უფლისათვის არას იზრუნებს. Თუ აქ ამისათვის, აქაური მყოფობისათვის უკვე მომწიფებული ხარ, მაშინ შენ ვერაფერი ვეღარ გაგაჩერებს.
ეს თემა, რომელსაც მე შევეხები, ამ თემას სიმართლე გითხრათ, არც მინდოდა შევხებოდი, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი გამოვლინება და ერთ-ერთი ნიშანი იმისა, თუ როგორ არასწორად შეიძლება გვესმოდეს ჩვენ სულიერი ცხოვრება. Არასწორად ხედავდეთ, არ გვესმოდეს უბრალოდ. Ну, ამის მიზეზი მრავალია. Ერთ-ერთი ის, რომ საკუთარ თავს არ ვიცნობთ. Მეორე ის, რომ არც ღმერთს არ ვიცნობთ. Მესამე ის, რომ არც ეშმაკს არ ვიცნობთ. მეოთხე ის, რომ არც ქრისტიანული ცხოვრება არ გვესმის. Და მე ჩვენ საკუთარ ქრისტიანობას ვიგონებთ. ეს უფრო მოსახერხებელია ხოლმე, იმიტომ რომ სადღელა ის, რაც თავად ღმერთისაგან მოგეცა და ასეთი უნდა იყო, ვიდრე ის, რომ შენ თვითონ გამოიგონებ, შენ თვითონ მოირგებ და შენ თვითონ შენივრად იცხოვრებ. Ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ძმებო და დებო, რომ ჩვენ ჩვენი ქრისტიანობა არ გამოვიგონოთ, ჩვენ უნდა გვესმოდეს ძალიან კარგად. Სად ვართ და რას ვაკეთებ? გვესმოდეს ისე, როგორც მოციქულებს ესმოდათ. მოციქულებს არა მაშინ, როდესაც ისინი ჯერ კიდევ ამ ქვეყანად მოღვაწე უფალს ხედავდნენ. Da, თვითონ მაინდამაინც არესმოდათ ბევრი რამ. Არამედ მოციქულებს მაშინ, როდესაც მათზე სულიწმინდა გარდამოვიდა და მათ ყველაფერი უკვე იცოდა. Და მისცეს სამყაროს, თვითონ მიიღეს რა ბიძგი სულიწმინდისაგან, სამყაროს მისცეს საოცარი ბიძგი, რომელიც უკვე 2000 წელია სამყაროს მეტნაკლებად ყოველ შემთხვევაში იმათ, ვისაც ეს სურს, ღვთისაკენ სავალგზას აჩვენებს და ატარებს. ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მოციქულები ჩვენთვის მაგალითნი არიან. იმიტომ რომ ისინი ყოველფრის მოწმენი და თანამონაწილენი იყვნენ. ყოველფრის გამცდელნი. ისე როგორც ერთ-ერთი ჩვენთაგანი თითქოს ვერ უნდა იყოს, მაგრამ მეორეს ხრივ ჩვენ ხშირად გვითხავს, რომ აი ნებისმიერი რამ, რაც ეკლესიაში აღესრულება, ჩვენ უნდა განვიცადოთ ისე, იგივე აღდგომის დღესასწაული, ხო? როგორც მოციქულებმა განიცადეს, როგორც მოციქულებმა განიხარეს. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ითქვას მიუღწეველი ვერ იქნება, იმიტომ რომ ღმერთის მადლი ჩვენ გვეხმარება. ძალიან ძალიან მაღალი ნიშნულია ეს. და ჩვენ არ უნდა შევეგუოთ იმას, რომ ამ ნიშნულს ვერ მივიახლებთ. მეთუმეტეს ქრისტე არ იცვლება. აი დღეს 60-ქულოში აღმოგვიკითხა დიაკონმა: იესო ქრისტე გუშინ და დღეს და იგი თავადი არს უკუნისამდე. ეს ნიშნავს იმას, რომ იესო ქრისტე რაც იყო გუშინ, დღესაც იგივეა და მარადისობაშიც იგივეა. იგი არ იცვლება, იმიტომ რომ არის ღმერთი ადამიანად მოსული. ამიტომ როცა პავლე მოციქული ამბობს: მობაძავ ჩემ და იქმენეთ ვითარცა მე ქრისტესა, ეს სიტყვები გვეკუთვნის რა ჩვენ? ჩვენ ზუსტად იგივე ქრისტეს და იმავე ქრისტეს უნდა მიუბაძოთ, რა ქრისტესაც, როგორ ქრისტესაც პავლე მოციქული და სხვა მოციქულები ბაძავენ. ქრისტე არ იცვლება. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება მაცხოვრისადმი ზუსტად იგივე უნდა იყოს, რა დამოკიდებულებაც ჰქონდათ მოციქულებს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ცოდნა ღმერთის შესახებ იგივე უნდა იყოს, რაც ჰქონდათ მოციქულებს. ამასოფლის სული, რომლის ერთ-ერთი გამოვლინება არის ათეიზმი. მაგრამ ათეიზმს სხვადასხვა განშტოებები აქვს. ათეიზმი არ არის მარტო რაღაც შიშველი მატერიალიზმი, რომელიც შეიძლება სულაც არ იყოს რაღაც ყველაზე დიდი ურჩხული. ათეიზმის გამოვლინებაა ისიც, როდესაც საკუთარი პატივმოყვარეობით დაბრმავებული ქრისტეს ებრძვი ყოველ მის გამოვლინებაში. ანუ ამასოფლის სულის, ანუ ათეიზმის იგივეა ერთ-ერთი თვისება არის ის, რომ იგი ცდილობს, რომ რელიგიური ცნობიერება ძალიან პრიმიტიულად წარმოაჩინოს. ამას ერთად ჰქონდა შეხვედრა ფსიქოლოგებთან და განკითხით არ მომ ის, მე ფიქრობ, სერიოზული ადამიანია საკმაოდ. ექიმია, მეტყობა კარგი პროფესიონალი და როცა კარგი პროფესიონალი ხარ რაიმე საქმეში, ყოველთვის რაღაც ეს საკვები არის შენი ამბიციების და პატივმოყვარეობის. და ამ შეხვედრაში რაღაც ზერელად გადააგდო ეს ფრაზა. საუბარი იყო ქრისტიანობაზე. შუა საუკუნეების სიბნელეები დღესაც, რა თქმა უნდა, ამ სიტყვას ვერ დავტოვებდი რეაგირების გარეშე. და მოვთხარი, შუა რომელ სიბნელებზე საუბრობ შუა საუკუნეების? Tu saubrobt
zogadat gaunatleblobaze. Შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ ამაშიც რა იგულისხმება. Შეიძლება ძველად გლეხს წერაკითხვა არ ცნობოდა, მაგრამ გაცილებით უფრო ზნეობრივი ყოფილიყო და დღევანდელი უგზო-უკლოდ განათლებული უზნეო ადამიანი. Რომელსაც ზნეობრივი ნორმები საერთოდ წაშლილი აქვს. Რომელია უფრო ბნელი, საინტერესოა. Ბავშვმა წერაკითხვა არ იცის, მაგრამ გაცილებით წმინდა. Ვიდრე ნებისმიერი ზდასრული განათლებული. Მითუმეტეს ითქვა, რომ თუ საუბრობთ საკუთრივ ქრისტიანობაზე, ქრისტიანობა არასოდეს არ იყო სიბნელის მქადაგებელი მოძღვრება. Და არასოდეს არ იყო ბნელი, არც შუა საუკუნეებში და ასე შემდეგ, არასოდეს. მოუყვანე დავით აღმაშენებლის გალობანი სინანულისანი, როგორ დაწერდა. ბნელი, რელიგიის წარმომადგენელი და თავად ბნელი მორწმუნე ესეც საოცრებას. Როგორც არის დავითის გალობანი სინანულისა. Არა მარტო სულიერ ცხოვრებაში იყვნენ განათლებულნი ძველი შუასა ბნელი შუა საუკუნეების წარმომადგენლები. Ავიღოთ მათი მსოფლმხედველობა გნებავთ მეცნიერული კუთხით. Ის რაც მე ადრეს მითქვამს, ის რაც აინშტაინმა თქვა მე-20 საუკუნეში მატერიის შესახებ, ის მე-8 საუკუნეში რომ მატერია შედადებული ველიაო. ის მერვე საუკუნეში მაქსიმი აღსარებელმა თქვა და იმის წინ კიდე მე-4-ში გრიგოლ ნოსემ. ის რასაც დღეს ძალიან ბევრი მეცნიერი დღეს პოულობს და იგებს. Ну დღეს თუ არა თქვა გუშინ სიტყვაზე პირობითად ფიგურალურად ვამბობ. დიდი ხანია იცოდა წმინდა წერილმა ქრისტიანობა. Მაგალითად ის რომ დედამიწა სივრცეშია გამოკიდებული. Და არანაირ ფტყელ და რაღაც იმებზე არ დგას კუებზე და ასე შემდეგ. Ის რომ ვარსკვლავს ვერ დაითვლი, ვარსკვლავებს ვერ დაითვლი. ვერ დაითვლი. ეს დიდი ხანია იცოდა წმინდა წერილმა და ანუ ქრისტიანობა. Და მრავალი რა. Ანუ შუა საუკუნეების სიბნელეზე გამახსენდა. აბა გაიხსენეთ შუა საუკუნეების თუნდაც ქართველებს, ევროპელებს თავი დავანებოთ, შესამოსელი და დღევანდელი შესამოსელი. აი შეხედეთ თქვენ თავს რა გაცვია და წარმოიდგინეთ თქვენ რო ახლა მე-12 საუკუნეში და მე-13 საუკუნეში ტაძარში ვიდგეთ, რა გვეცმეოდა. წარმოიდგინე. ვინ არიან ბნელები? ჩვენ თუ ისინი? ჩვენ რაღაც უნიფორმები გვაცია, რაღაც ჯინსები ქვია მაგას, ხო? თუ არ ვცდები. დამოკიდებულება, ნახეთ, აი როგორი ქედმაღლურია თანამედროვე ადამიანი. იმის გამო, რომ ცხენის მაგირად მანქანაზე ზის. Და მანქანით მოწამლული მერე მალე ყდება. Ასე რომ ეს ქედმაღლური დამოკიდებულება ამასოფლის სულისა ესე მსჯელობს რომ ქრისტიანული და საერთოდ რელიგიური და არასხვავებენ და ამ დროს ჩვენზე საუბრობენ რელიგიური ანუ ქრისტიანული ცნობიერება ძალიან პრიმიტიულია და ვინც მორწმუნეა მისი ტვინი აუცილებლად პრიმიტიულად უნდა იყოს მოწყობილი. ახლა ამას რატო ვამბობ? Ამას იმიტომ ვამბობ, რომ ძალზე ხშირად შემთხვევით ხო არაფერი არ ხდება სამყაროში. როდესაც გვაკრიტიკებენ, ესე იგი ეს კრიტიკა ღვთის მიერ დაშვებულია. მრავალი რამის გამო, მათ შორის იმის გამო, რომ მოვითმინოთ, მაგრამ იმის გამოც, რომ ძალიან ხშირად ჩვენ სწორედ პრიმიტიულნი ვხდებით და ბნელნი ქრისტიანულ წიაღში და მათ სასიხარულოდ ვამართლებთ მათ დამოკიდებულებას ჩვენს მიმართ. Იმიტომ რომ გვავიწყდება რომ ქრისტე გუშინ და დღეს და მარადისობაშიც ერთდაიგივეა და მის დამი დამოკიდებულება მასთან ურთიერთობა არ უნდა იყოს, არ უნდა იცვლებოდეს და ჩვენ თუ არა გვაქვს ის ურთიერთობა და ის დამოკიდებულება და ის ცოდნა ქრისტესადმი, ღმერთისადმი, რომელიც ქონდათ მოციქულებს, როგორი ცოდნაც ქონდათ მოციქულებს, ჩვენ ვცილდებით ჭეშმარიტებას, ხოლო თუ რელიგიურ ცხოვრებაში ვცილდებით ჭეშმარიტებას. ეს ნიშნავს, რომ არა გაქვს რა ცოდნა სულიერი, რომელიც არ არის მარტო ინტელექტუალური, თავისთავად ცხადი. ეს ნიშნავს, რომ შენ ატარებ შენში სიბნელეს და ხარ შემარცხვენელი ქრისტიანობის და გამხარებელი აი ამ უღმერთო ადამიანების. იგივე პავლე მოციქული დღეს გვეუბნება, რომ მოძღვრებასა მრავალ სახესა და უცხოს ანუ შეიწყნარებთ.
Rame tu ketilat madlita gamtkitsebul khart gulit. Anu ak saubaria imaze ro sva mozghrebam romelis am shemtkhovashi antikhristianulia sheni tsnobiereba ar shetsvalos. Da is rom sheni tsnobiereba ver unda shetsvalos. Pavle Botskuli am sitqebit shegvagonobs. Ketilat madlita gamtkitsebul khart gulit. Ჩვენ მადლის სამ მადლის სამეფოს შვილები ვართ ეკლესიაში. Ამიტომ ჩვენ გვაქვს ყველა პირობა იმისა, რომ უცხო მოძღვრება არ იყოს ჩვენთვის მაცდუნებელი. Ჩვენ გვაქვს ყველა პირობა იმისა, რომ ჩვენ უცხო მოძღვრება, ანტიქრისტიანული სული, რომ მოხდება ჩვენს ყურს, რომელიცაც შულს სურს მერე ჩვენს გულში შემოსვლა, ჩვენ მიხვდეთ, რომ ეს არ არის ქრისტეს სულის სიტყვა. Ეს არ არის სოფხედელობა ქრისტეს სულისა, მოძღვრება ქრისტეს სულის. Da, tu ce n-am asvărit și eu zile. Mașin, vărți m-a asvărit și eu zile. Trom, vikne bitra nominal uriță evri, Hristos Eclesii, sa vărți m-a asvărit și eu zile. Trom, upa s-oret mi vii ahlut. Imi tot rășem de Pavle Măcculi ambops, rom, ce n-guap sakur tcheveli. Romlii s-a ganciamat, verhele ți pebis. Romlii gi karav sa mas sahureben. Karav sahureba și igulis mă bădat zveli aht kmis religiurim sahureba. Magram, ce n-șem tcheva și adganez da icera, ce n-twis, da aram holot matwis. Ce n-șem tcheva și este nici n-am, ce n-și arsebul zvel adamians. Romța, ce n-zveli aht kmis zjulit. Anț armartulis zjulit, tchourot. Ahal, ahal iaht kmis perioci de epocași. Anu ecclesiași. Dar tu ce n-și, tu ce n ar Davi Badenit, როგორც ახალი ადამიანები, ვინც არ იშობა მეორეთ ის ვერშევა სასუფეველში უფალი ამბობს. Რატო ამბობს? Რატო ამბობს, ვინც არ იშობა მეორეთ ის ვერშევა სასუფეველში? იმიტომ ამბობს, რომ შეიძლება რელიგიურ ცხოვრებაში ქრისტიანობის პრეტენზია ქონდეთ იმათ, ვინ ჯერ არ შობილა მეორეთ. Და გვაფრთხილებს, თუ არ შობილხარ, ვერ შეხვალ სასუფეველში. Და თუ არ შობილხარ ჯერ ახალი აღთქმის შვილად, მაშინ ძველი აღთქმის სახარ, თუ ძველი აღთქმის სახარ, შენი რელიგიური ცნობიერება, რაც არ უნდა გარეგნულად ის ქრისტიანული იყოს, რაც არ უნდა გარეგნულ ფორმებში ქრისტიანობას გავდეს, არსით ძველი იქნება. Და თუ ძველი იქნება, ჩვენ გვაქვს საკურთხეველი, რომლისაგან ჭამათ ვერ ხელეწიფების, ანუ საუბარია, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ზიარებაზე, როდესაც შენ მიიახლები წმინდა ტრაპეზს და ეზიარები, გარეგნულად კი ეზიარები, მაგრამ ღმერთს ვერ ეზიარები, ისე როგორც იუდა ვერ ეზიარა. Გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ერთი მთავარი საკურთხეველი, ხშირად რო გვითქვამს, ეს არის ჩვენი გული, სადაც მუდამ უნდა შეიწირებოდეს მსხვერპლი. Ჩვენ ხო ვთქვით, რომ ყველა ადამიანი არის მღვდელი ახალ აღთქმაში. Ეს არის სწავლება მოციქულთა. Ყველა ადამიანი მღვდელია, რომელიც სწავლებას უფლის სწავლებიდან გამომდინარეობს. Რომელიც მუდამ, ანუ ეს ადამიანი ერისკაცი იქნება თუ იერარქიულად ღვდელი იქნება, მუდამ უნდა წირავდეს მსხვერპლს, უსისხლოს. უსისხლო ნიშნავს, რომ ცხვარს და ძროხას და ასე შემდეგ არა. დღემდე რო უყვართ ხოლმე ქართველებს რაღაც შეწირვები. უსისხლო მსხვერპლს თავის გულის საკურთხეველში. მაგრამ ადამიანი ამას ვერ შეძლებს. თუ ის ჯერ კიდევ ძველი აღთქმის ადამიანი. Და ეს ძალიან კარგად უნდა გავიგოთ და გავითვალისწინოთ. Ასე რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ. Ძალიან ბევრი რამე უნდა ვიცოდეთ. Იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გვეცოდინება რა არის სწორი და რა არის მართებული, მაშინ ჩვენ ძველი აღთქმის ადამიანებად დარჩები და რომ ვიცოდეთ. ამისათვის საჭიროა უფრო მეტად ჩაუღმოხდეთ სულიერ ცხოვრებას. Ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში ვერ გვეპატიება ის, რომ ზერელენი ვიყოთ. ჩვენ ხშირად გვითხავს, რომ რელიგიური ცხოვრების გზნობების დაკმაყოფილება ქრისტიანობა არ არის. ამას იმიტომ ვიმეორებთ და ვიმეორებთ და ვიმეორებთ, რომ ხვდებიან და ხვდებიან და სამწუხარო ძალიან ბევრი ხვდებიან ადამიანები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ თითქოს და ქრისტიანულად ცხოვრობენ, ძალიან შორს არიან ნამდვილი ქრისტიანობისაგან. მათ შორის აქ ჩვენთან. Ai ce gara să vă axane, tauși. Uke dură să ceahmave bule bisacutar tauși, dar uke zece să smihțe unii, romule să ți-au uitat că le bat tauiți, tauianti valde bule bebi, tauianti garșem.
Չենք չիրսես։ Ոցաշեն գոնի արոմ ուկո է իկախար, անու գուլշի իգիվ է։ Դա ամդրոս վերապես վերղթեպ, կշենց գարշեմ որաղթեպ։ Ես պրոբլեմա իմ դենած սերիոզ ուլիա, թիտողության մեջ եմ լիա, սախել է բի դագասախելոտ հեղլը, ռոմլեպից ուծեմ գամախ սենդի։ Հատքով նամաս արգավակ էթպ թավիստավացխանի։ Մագրա մուդիդասի ումրավլ Սինամդույաշ ես ռա արիս, սինամդույաշ ես արիս, իսրով ուպալի է գեխեպա, էխեպա, չույնս գուլս, գանաբի ուրեպս, գանուգ էշեպս, գվեպ հերեպա, ռոգործ ծելք բավշեպս, ուր չույլեպս, ուգունուրեպս, գուլսի գվիկրավս, Սխվա արիս ծոդնը սագանտա շեսախիպ, դա սխվա ծոդնը չեշմարիտեպի շեսախիպ։ Նախիտրա Սավուցարի գանխոպա այամ սիտխույսա, ծոդնը այմ է շեսախիպ, սխվա ծոդնը սագանտա շեսախիպ, դա սխվա ծոդնը չեշմարիտեպի շեսախ Ես ձալիան նիշնելովանի, իմի տարով չու են շել է բաս ծագնել բիշեսախ եմ ձալիան բևրի ամևիցոտ էտ։ Պիզիկաշի, մաթեմատիկաշի, մեծները բաշի, խելոնը բաշի, կուլտուրաշի, ռելիգիաշի, սադրա ռոդիս գաղաք էտ որոգոր մոյքցի, սադրոգոր թկվա, ուտիս մետ խոյել է բա, լիտուրգիա, խմելա պերի շել է բա ձալիան կարգատիցոտ է, ամ սագնե բիշեսա։ Մագրա մարիցոտ է, ճեշմարիտ է, բա իմ տարով իսուս խոարամի։ Մագրամ Շել է ծալկ է ծոդնիչ եշմարիտ է բարսեպով դես, ծալկ է սագնեմիչ եշմարիտ է բարսեպով դես, ծալկ է եշմարիտ է միչ եշմարիտ է բարսեպով դես, դա ծոդնա սոցա պրետենզի ակ եշմարիտ է միսա դա վիցիրա գարեգանի մովլ Հեվանդել թանամետրով է սեկուլար ու սամկարոշի, ոտեսաց թավի սուպլեպը կախադես ուկի ավաց սախսեն է բել լոզունգատ, ասեց սամկարոշի, չեշմարիտ է բա, ռոմ հերթի ադ արշել է բա իխոս հորի, ես ակսիոմը, արսեպովս ծոդուվա դա, արսեպովս ուզնեովա, դա ասչեսապամիսատ արսեպովս զնեովրիվի ծխորեպա դա, ծմինդա ծխորեպա, ես ակսիոմը այսեց կախադես սադավոտ։ Մագրամ, տետամիցա ռո իզիդավս ամաս վրխթիան սադավոտ, իմ չեշմարիտ է բանի, ես ակսիոմ է բիրով, արի չեշմարիտ է բա էրթա դերթի, ռով արսեպովս զնեովրիվի կանոնի, ադամենի սատվիս, ես ուկ է, իմի տորող մերթի արարի մոտ զալադ է, մի զուդուլով իսական գանսխով է Արարսեպով ճեշմարիտ է բա սխադասխվա, ճեշմարիտ է բա ամսակնիստույս, ճեշմարիտ է բա իմսակնիստույս, ճեշմարիտ է բա իմ մովլենիստույս, ճեշմարիտ է բա ամ մովլենիստույս, ճեշմարիտ է բա ոզդամ էրթե սավուկունիստույս, Չերկի դեր կլիմենտի ալեկսանդրի էլ ես մեորը սավուկումիս մողվացիա, ես հետրամ ես ամբոբ դարու, առասեպով սրծմենա ծոդնիս գարեշ է, դա առասեպով ծոդնար ծմենիս գարեշ է, նախետ որ գա էրթի անա, ճերկի դե մեորը սավուկունիս ունդա կետելի վինեբոտ դա վիցոտ էտ։ Դա թումի մեզ պրետենզի ակս, ռոմ իցիս
Մանք էթե լինում այն նեբոս դա ցոցխալիր ծմենա շեից իմուս։ Երթի մեորիս գարեշի առարսելուս։ Արադա ուպալի արգույտով էպս արջևաս։ Այն մագալիթատ իգիվ է պավլեն մոցիկոլթատ գեզ կիտխուլ ոպտրոմ Իեսու ռատաց մինդա խոս թվիսիթա սիսխլիթա էրի գարեշը պճետա իվնո։ Քրիստ եմ ռոչ են գանքց ումնոս տավի սիսխլիթ գարեշը պճետա անու կալակիս գարետա գոլգոթայիկո երուսալիմիս գարետ։ Մագրամ ակ Մագրամ ռատո ծերս ամաս պավլեմ ոտսկուլի, ամաս պավլեմ ոտսկուլի, միտո ծերսով մերը միտխրաս, դա շեն գիտխրասով, ացուկ է գանվիդետ միսա գարեշ է, բանակ սամազդա, խվեդրեբա իգի միսի մովիկոտ, այ ռատո ծերս, իմիտոմ Քրիստիանով բատ ամշետ խոշ պավոլեմ ոսկուլու, այս է մողթա, առամետ շեն գեղումն է բամերը, այս իմիտոմ գից էր մեշեն ամաս պավոլեմ ոսկուլու ունը բարո, շենց գախույթ է Քրիստաստան, էրթա դա միսի խովեդրև ա, շենց միղու։ Եյ է տրնավի դապրնավ Սադամիանի մագրամ, չոն ումի ցիտրով բոլոս մտաբլաջ դեպա մայնց, սխակզարա։ Այյ զնեոբրիվ, այյ ամ զնեոբրիվ մոցեմուլովաս, ամ զնեոբրիվ ակսիոմաս, դու Քրիստիանի խարունամ ուպլեպա, շեսազլելուբա գուակպս, էխլավ է, շե գիլիակ ավակետոտ, թուկատրով առադա մորջա, մագրեմ ուպլեպա թու գուակպ, չու են է միսիրոմ ուարի ուտխրատ մացխուվարս, դա արգա ուխվետ, ամիտոմ զնովրիվի կանոնիս աղսուրուլ Ողոն ռաշի գամոյի կեն է պամաշի ասակ։ Սարդոտ ծոտնունազերոցա սավուբրովտ մե ես իտկովի ադրես մոմիկվանի է, դա դրես Իվանես մեջուն մետետավի է, Իվանես մեջուն մետետավշի ուպալի լոցուլով չու են թվիս, դա Սանգդոլ թավրոլ լոցակվի ամաս, դա այամ լոցույդան, միս ուպլիս լոցույդան, ոմելի մազեց հիրում ամիս ինաշը լոցուլովս, դա չու են թույս լոցուլովս, արի նկարգովին նացիլի տղես ծակիտխուլի իկնա ծիրվիսաս։ Ես ադգիլ է շիրատ մոգուկանի ամաշ, իրոցա չու են սավրովտ, չու են ծոդնա, թավզեմ մի վիտ է խելի, ինտորով չու են ես է արդմի չողոլի, մագրավոցավ սավրով ծոդնազ է, դա շեմեցնել ազի ակ, մայն դա մայն թավիստույնի արի գուլիսմումբա, թավիստույնի գարգովուլի ինստրումենտի է, այամ սակմեշի, Դա սխոտաշորից խետավս դա ես միս գացիլ էպիտ ուկետ, միտա չու եմ խետավ դա գու ես միս, ասև է սուլի ազրոնուն էպս, իմտորամ ասա ագս գոն էպ։ Դա իրոսա սավուբրովտ խոմ է ծոդնազև, սավուբրովտ առայիմ դենատ ին Դա ես իարս ծխովրեբա սավուկ ունոյի, անու մարադլ սիցոցխվեզ է սավուբրովս, հատա գիցոդի անչեն, անու գիցնով դեն, դա իցոդեն շեն շեսախի, բամաս նիշնավս, հատա գիցոդի անչեն, խոլոյի չեշմարիտի գմերթի, դա ռոմելի մուավլին է, �
თავის დაცხადია აქ ესეც აქსიომაა ჩვენთვის ქრისტიანები. საერთოდ ესეც აქსიომაა, როცა ადამიანზე ვსაუბრობთ. Აბა მაშინ ცხოვრების საზრისი რა არის თუ არა მარადიული სიცოცხლე. Მაგრამ აი აქ როცა საუბარია იმაზე, რაც ჩვენთვის უდაო ჭეშმარიტებაა, რომ ჩვენ მარადიული სიცოცხლე გვინდა და ამიტომ მას ვეძებთ და ამიტომ ვართ აქ. Შემდეგ განგვიმარტავს, რომ რა არის ეს მარადიული სიცოცხლე? Რა არის? Ვიცოდეთ, ჭეშმარიტი ღმერთი. Ღმერთთან ერთად ზის სიტყვა ჭეშმარიტი. Რატო? Ღმერთი რო ეთქვა რა? Რას არიგულისხმებდა ქრისტე სწორედ ჭეშმარიტ ღმერთს? რატო ამბობს ჭეშმარიტი ღმერთი? ჩვენს გასაგონად ამბობს. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება აი აქ ამ წიაღში ვიყოთ და ჩვენთვის ღმერთი იყოს არა ჭეშმარიტი, არამედ ჩვენს მიერ შექმნილი კერპი, რომელსაც ჩვენ ღმერთს უწოდებთ. Ეს ჩვენ სულჭირს, სულ. ეს ყოველ წამს გჭირს, როცა ჩვენი სულიერი ცხოვრება არასწორად ავლენს საკუთარ თავს. როცა ჩვენი სულიერი ცხოვრება, ჩვენი სულიერება არასწორად ავლენს თავს არასწორად მოყვასთან ურთიერთობაში. ლოცვასთან დაკავშირებით, წმინდა წერილთან დაკავშირებით და ყველაფერთან დაკავშირებით. Кушин ის ფსიქოლოგი თუ ფსიქიატრი, რომელთანაც შეხვედრა ქონდა ჩვენ, ესეთი მაგალითი მოყავს. აი, როგორ გვამხელენ, წარმოიდგინე. აბა ეს გარეგნული რელიგიური გამოვლენაო, რა საჭიროა და ნუ ეხლა ის გასაგები ეკლესიური არ არის, მაგრამ რა კუთხით ამბობს, მაგრამ ნახე როგორი მაგალითი მოიყვანა. ამასინა სადღაც ვიყავითო და ესე იგი ჩემი ახლობელიო, ნაცნობი, არ ვიცი, ქალი ისიც საჭესთან ის და ჩვენ განაჩენები მანქანაში ვიჯექით და სადაც კი ტაძარი გამოჩდაო, ყველგან პიჯვარს ისახავდაო. თან ესე იგი სამ-სამჯერ როგორც იციან ხოლმე. ხო და მე სადღაც მივედითო და მანქანა გააჩერა სადღაც. ისეთ ადგილას რომ როველიღაც სხვა მანქანა ჩაკეტა. ან შესაძლებელი იყო ჩაეკეტა, გამოსასვლელი იყო ეთქო. ხო და უთხარიო რომ ფასე ნუაყენებო მანქანასო, ესე უნდა ეს ურწმუნო იმას ვინც არამარა პიჯვას ისახავსო. ესე ნუაყენებო ვიღაცას ხო შეიძლება ხელი შეუშო. ერთი მაგათვის ცხელაო და ეს არისო ქრისტიანობაო, წარმოგიდგენია? ანუ რა ის ადამიანი ხო რელიგიურია? რას ნიშნავს? მას ღმერთზე თავისი წარმოდგენები აქვს, მან კერპის შექმნა. ეგეთი რაღაცა ხო არ გვეცნობა. ახლა მაინდამას მანქანას და იმას მოგა გადავაკვდებით, ისე ხო არ გვეცნობა. რომ გონია რომ აი ჩვენ ქრისტიანები ვარ და ამ დროს გვავიწყდება, რა სითხოს უფალი ჩვენგან? როგორი უნდა იყოს შენ თუ ქრისტიანი ხარ? როგორი? ხომ გვავიწყდება ხოლმე? ხომ არა ვართ ისეთები? საკუთარ შვილთანაც კი ხანდახარ და ოჯახის წევრთან, როცა ლოცვას კითხულობ და კარებს შემოგიღებ და დააცხრები თავს, ხელს ნუ მიშლი. აშინაგან აგრესიაში ვარდებ. ანუ უფალი ამაზე იმიტომ ამბობს, რომ მე და შენ გვჭირდება ეს ჭეშმარიტი ღმერთი უნდა გწამდეს. ანუ რას ნიშნავს მარადიული სიცოცხლე? იცოდე. ანუ იცოდე ის ხომ არ არის ღმერთი? ხომ არ არის რაღაცა საგანი, რაღაცა, არამედ სუბსტანცია, არამედ იგი ცოცხალია. ესე იგი იცნობდე, მაგას ნიშნავს. იმისათვის რომ შენ გქონდეს მარადიული სიცოცხლე, უნდა იცნობდე ღმერთს. ანუ ნამდვილ ღმერთს. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. იმიტომ რომ აგძელებს და რომელი მოავლინე იესო ქრისტე. და რათა? ღმერთი ხო ვიცი და რა გასაჭიროა ეს განმარტება აქ? იმიტომ რომ შენ შეიძლება გქონდეს პრეტენზია რომ იცი ჭეშმარიტი ღმერთი, მაგრამ თუ შენ ქრისტე ვერ იცანი, მე ხშირად მithქვავს თქვენთვის წინა საუბრებზეც, მე მგონი მაგ გახსოვთ. კერძო საუბრებშიც. შენ რომ დაბადებულიყავი ქრისტეს დროს, იცნობდი მას. იცნობდი რომ ის ქრისტეა. აი უდამ ვერ იცნო მაგალითად. რაღაც მომენტში მოციქულებმაც ვერ იცნეს. აი პეტრე რაღაც მომენტში ვერ ცნობს. როცა ის ამბობს, მე ამ კაცს არ ვიცნობო, მაგას როგორ იტყოდა? აი მაშინ როდესაც უფალი ეუნება ზიარებაზე საუბრობს და ბევრი დატოებს, მათ შორის მოწაფე და მე როდესაც მოციქულები გაოგნებულები ეს რა თქვი უფალო, ჩემი სისხლი და ხორცი უნდა ჩამოთო, რამდენმა დაქტოვავ და თქვენ ხო არ წახვალთ? უფალი არ განომარტავს. რას ეუნება პეტრე? გახსოვთ როგორ წავა ჩვენთან მარადიული სიცოცხლე? ანუ მაშინ იცნო. აი გეცი ისა დელთავრის ეზოში ვერ იცნო. ამ კაცს არ ვიცნო. იოანემ იცნო გოლგოთამდე გაყო. შენ თუ იცნობ?
Amitom, șen șeleba, ceșmertic, mertic, amdes, titkoz magram, tu Hristos vericnom, colaferic, halșia ceapne. Amitom, geuneba, maradiul și soshliarom, itsunobde, ceșmertic, mertic, darum Hriste itsuno, șegedzulos, Hriste itsun. Amitom, tu Hriste itsun imas, veravitar șem truaș, veravitar silde. Amitom, itsuno, nișinaus, arada pixiro, isrom, a ieșmagma vericnom, magalit. Hugaxo, ieșmagi vericnom, Hristos. Internet vericnom, so, mi dizda un daru acturnos, rasa sa silua, ho ieșmagi amdros, udabno și robi situneba, da, to vericnom. Da, tu itsunob da, rugur da silde bud. Ai, ce nahet, ramdeni mesit cu a nahetak, maradiul este însoțchile, rom cnoba, ho, ceșmarit ich merti, da, Iesu Criste. Și am de agzelips upali, lotsuas. Rametu sitchvani, romeli momcen me mivsemat. Anu Criste romovi da, cion mogvitana, mozgreba. Da, ramarto mozgreba, tchaurebis ces. Da, tchva, amas utodeb sitchvas. Es rom, es sitchva rom, uvlot mozgreba arari, romeli suna daimaxoro, chansi kidan, igivet cminda celi, și roca ambobs rom. Ce mi-i situabi? Sulia. E ce am spus, el și asebe mi-a chirat mitcoabs, tot sa kadagebs, uhorebene, rogur sau brobs. Rogur sau brobs, ce nu zugebs, chiar gaus, mi-i situabi, roguri zalahlaus. Ai am situabzi, a sau bari, omul sa sitsoc holo, taebrivi zala de energie ahlaus. Ai am supali, situani romelic, momcen me, anu, e situa, hmerti adzlevs, mama zes adzlevs, ho, cegu adzlevs, ce mi se mat, dar mat mi-i hunes. Da, ține ceșmarit. Ai rost să ceșmarit gmerzia sau bari, holot mașin șeileba, ceșmarit gmertis, șelirc mena, gmertis admihoș, ceșmarit da, ceșmarit gmerz, hedaude, holot mașin șeileba, tu, zustat gesemis, isit hobi, romelic mami sa gangamovi, da, zembo gitana, da, sulic mi da, mere sa bolođam și șenigahada. Kesmit, aies, gza, gamuiara, tu še nesit hobar gesemis. Mașin șen ver cnop gmerz, imito ro ceșmaritebi șemecneba ar șegilia. Da șemde kanagzobs, rambe tu șengan gamoved. Da rțmena, anu ჩვენზე საუბრობს, rambe tu șen momavline me. Anu tu es sitqobi ver gaviget. Ver miviget. Da mașin ceșmariteba ver davinahet, ver gmerz davinahavt, rogor ceșmarit gmerz. Da ver Hristes ver vicnobt, romelic mamisgan gamovida, romelic mamam moavlin. Ești de vertche, nigvanișnep, simaze, tu rogori, hrmani unda vihot, sulierți, horebași, da, rogori unda vedzebdet, hovel sitchvași, im dzala sa da energia, slomelica ari sam sitchvași, rogori sigrmi seula, tu unda vkitchulobde, čuenc minda cerilis, locuiti ganchobit, hrmat čapikrebulni, da, rogori unda vlocuulobde, rom hovel sitchvas, vitavisebdet, da, segi čuenat hutidet. Dar gorundab cdilob de trom, ce-n visaulot, gmertan ganmartoeba, da sigrmiseuli urtiertoba. Imitom rom, soret aim sitqvebshi, romelic ganivtebulia, cminda cerilshi, im sitqvebshi, romelic ganivtebulia, cminda mamata mier lotsvebshi, romelic mati gulidan, ganzvendili gulidan ikna amohetkili, aim sitqvebshi ari ganivtebuli, is sitqva, romelic gmertma, ce gmertma ჩვენ mamisagan mogvitana, romelic gagebis garashe, ჩვენ gmerts ver miuchnebit da ar gvekneba maradiuli sitsoce. Shemdeg agzelebs, me miuchnemat sitqvani shen. Ai rotsa upali gvadzlebs da tu ჩვენ ეს სიტყვები უფალი გვაძლევს, მაგრამ თუ ჩვენ ეს სიტყვები მივიღეთ, შედეგად რა აქვს? მე ხშირად მითქვავს, თუ როგორია შედეგი ჩვენი ნამდვილი ქრისტიანობისა და გავაგრძელებ ეხლა. აი კიდევ ერთხელ გვეუბნება, წეგანას გითხარით. მე მივცნემა სიტყვანი შენი და სოფელმან მოიძულა იგინი. არ მოგწონს ხოლმე ჩვენ ეს. სოფელს არ უყვარხარ.
ეს შეიძლება მაინდამაინც იმაში არ ვლინდებოდეს, რომ შენი ახლობლები დაგდევდნენ, შენი ჩაქოლვა ჰუნდოდეთ. Არა. ეს უპირველეს ყოვლისა ვლინდება იმაში, რომ შენ თავსვე, რომელიც ამას სოფლის სულს ატარებს, მას არ უნდიხარ და ის გაწამებს შენ, როცა აგდგახარ და შენი უნდა რომ გაგაქციოს, როდესაც სიკეთის ქმნა გინა და შენსა და სიკეთის ქმნაშია ჩადგება, როდესაც შენ სახში ლოცვაზე დადგები და ცდილობ და ესე იგი როცა არ გაძლევს საშუალებას, რომ მოიკრიბო საკუთარი თავი, შიგნით ჩახვიდე და ილოცო. უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავი გიმხედრდება, რომელსაც გათავისებული აქვს, შენივთებული აქვს ამასოფლის სული. ამასოფელმა თუ არ მოგიძულა, ან თუ შენ თუ სამყდრო სასიცოცხლო ბრძოლა არ დაგიწყო ამასოფლის სულმა და შესაბამისად შენ თუ არ დაუწყეს სამყდრო სასიცოცხლო ბრძოლა, მაშინ შენ ქრისტეს სიტყვები არ მიგიღი. იმიტომ რომ თუ მიიღე ის იმ წამსვე ხდება თავდასხმის ობიექტი. იმიტომ რომ ვინც ამ სიტყვებს იღებს პიროვნულად, აგზელებს, რამე თუ არა არიან ამას სოფლისაგან. ვითარცა მე არა ვარ ამას სოფლის, მე არა ვარ სოფლისა ამისაგან. ქრისტესი ხარ, გესმის? ქრისტესი თუ ხარ, ქრისტე არ არის ამას სოფლისა. შენც ამიტომ არა ხარ ამას სოფლისა და როგორც კი ქრისტეს სიტყვებს მიიღებ, იმ წამსვე იწყება ბრძოლა შენ წინააღმდეგ. შემდეგ აგზელებს. წმინდა ხვენ ესენი ჭეშმარიტებით. Anu ის სიტყვები, რომელიც ჩვენ ჭეშმარიტად მივიღეთ და ჭეშმარიტად ვცანით, როგორც წერანწაგი გითხეთ, ჩვენ ამ ყველაფრით წმინდა ხვდებით. Ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვითხოვს, რომ თქვათ, რომ მე მინდა წმინდანობა, შეიძლება თქვა, რომ ხიფშიაო, მაგრამ ჩვენ ხშირად ვითხოვთ, ხო იგივე 50-ს მიათებს ალმუნი მიხსენებია. Ახაც იგივეა, ქრისტე ჩვენზე გვეუბნება, ჩვენზე ამბობს, წმინდა უნდა გახდეს შენ ჭეშმარიტებით. მამას ევედრება, წმინდა ხვენ ესენი ჭეშმარიტებით. ჩვენი ვალდებულება გახდეთ წმინდან. Ого, წმინდანობა რას ნიშნავს, ეს სხვა თემა. რა თქმა უნდა, არა იმას, რომ სხვებზე მუდან უყუროიცი, რომ მე წმინდანი ვარ. რა თქმა უნდა, არა. ამას არ ნიშნავს, ეს ჩვენ მეტნაკლებად ვიცით, მე მგონი. მაგრამ ფაქტია რომ ჩვენი ვალდებულებაა ეს. იციან ხოლმე ხო ეს სულიერი ცხოვრება ძალიან სიღრმისეულია, ეს ბერების მონოზნების საქმეა, ეს ღვთლების საქმეა და ასე შემდეგ. Ну მე რაც ვარ, როგორაც ვარ, ესე ვარ და არა, ყველას ეხება ეს. ყველას. წმინდა ხვენ ესენი ჭეშმარიტებითა, რამე თუ სიტყვა ისენი ჭეშმარიტ არს. სიტყვა მოგცა ქრისტემ, უარყოფ? არ მიიღებ? და თუ მიიღებ, ეს სიტყვა ჭეშმარიტია. და თუ ჭეშმარიტია, მაშინ შენ უნდა განიწმინდო ამ სიტყვი და ამაზე საუბრობს უფალი. და ნახეთ, შემდეგ კიდევ ერთხელ გვეუბნება, რას ნიშნავს ეს სიწმინდე. Არა იმას, რომ აბა, მე წმინდანი ვარ და აბა, დაემხეთ ჩემ წინაშე, მაგას არ ნიშნავს. არამედ ნახეთ, რას ნიშნავს კვლავ აგძელებს. მე მათვის წმინდა ვყოფ თავსა ჩემს. ჯერათი ეს სიტყვები უცნაურია, ღმერთი წმინდაა და რას ნიშნავს? რომ ჩვენთვის ღმერთმა წმინდა ხო საკუთარი თავი. რა წმინდა არ არის, როგორ უნდა ექმნა საკუთარი თავი წმინდად. აქ საუბარია ღმერთის ადამიანურ ბუნებაზე. მან თავისი ადამიანობა წმინდა ხო, ღონ ჩვენთვის. მას ღმერთს არ ჭირდება, ღმერთი სადაც წმინდა მიიღო ეს ადამიანური ბუნება და ადამიანური ბუნება და განწმინდა. და როგორ განწმინდა ღმერთმა თავისი ადამიანური ბუნება? როგორ გაწმინდა? როგორც იცხოვრა, აი ეგრე გაწმინდა და როგორ იცხოვრა? გოლგოთით დაასრულა. Anu, ეს არის თავგანწირო. Ai ეს არის. Amitom, როცა ჩვენ საუბრობთ, რომ და გვასწავლის, ხო, სიტყვერათაც გვასწავლის, შვიდ ვარ დამდაბალგულით. კატეხილი ლერწამი არ შემოსროს. დაშრეტილი პატროქი არ ჩააქროს. როგორც წინა სამეთყოლი გვასწავლის, anu როგორია, ხო ხედავ? როგორც ცხოვარი. როგორც ცხოვარი, უმანკო ცხოვარი, რომელიც ხმას არიღებს წინაშე მრისველის, ანუ პარსველის წინაშე ხმას უარიღებს, ჩუმად რომ არის. აი ეგეთია, უმანკო, შვიდი, მდაბალი, მოწყალე, სიყვარულით ახსავსე, ფაქიზი, უფაქიზესი. აი ესა, რომელიც ყველაზე კრიტიკულ მომენტში თავის ადამიანობისა ყოლელებზე ლოცულობს. მე უტევე мама. არიცი არა საკეთები. ჩვენ ძალიან გვინდა რომ დღევანდელ ეკლესია სასულიერო პირებს ბრავალი ადამიანი გავაქრისტიანოთ და ჩვენ სიტყვა ზალა არ აქვს. იცით რატო არა აქვს ზალა? იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვართ, ვერ მივისწრაფით ქრისტეს სიწმინდისკენ.
Da Christe rom tsaminda, nachet nadzirala. Tskhovrebis zedmeti natsili, avazaki. Moekts. Moekts rogor, imito ro Christe dainakha, romelis lotsulobs tavianti mkulelebisatvis. Mamao, miuteve. Arici ara saketeben me rom klaven da ai ama es saotsari. Sicuarul, mahla usasrlo sicuarul, gahta mizeziro, telemisi, soduiani bune, ba dairguada, șeicno Criste. Hedau traci irdeba misionerul. Dar atom verbar, ce un cargi misioner. Atom ver, verac ce un sit, ba zala, mitoro, Criste sunt amibado, tu Criste sunt amibado, sult huilia. Suro, mahal pardovane sit, ca bitui sau brotro, Cristiano bași cargat gan, sau lule, mara peri argamu, mitoro, am sit, ca bitui tavari arecneba, sasicul scolo energie arecneba. Da, și-am dat colo acțelebs, da, iginița, da, ta iginița, iunen, aminda, ce-aș mari trebui. S-ar tot, tot să ce n-am aset adgilebs, uchitul, aminda, țările și da, esme picrop, chide vârtul, stimulia, titolul, ce-am taganisat, tu som, aminda, țările, sir, mi se ulat, vichitul, ce-am amit, chide vârtul, ce-am tau stimul, su azilebt, რომ ნაბიჯის სწორად იქნას გადადგმული. Და კიდევ ერთხელ ის მუხტი მივიღოთ, რომელიც გაკვება გარეთ და შემდეგ წირვამდე, შემდეგ ზიარებამდე, შემდეგ ლოცვად დადგომამდე მაინც გაკვება, რომ არ ჩაქრეს. გესმით, ჩვენში ნაპერწკალი თუ არის და ნაპერწკალი რო არის დღეს, ახლა რო არის ყოს თქვენს გულებში, ამდენი საათი რა გაგაძლებინებთ. ესე იგი ეს ნაპერწკალი არის, რომ არ ჩაქრეს. თქვენ იღლებით, საქმეები გაქვთ, პრობლემებით დატვირთულნი ხართ. Sogi uzinari შეიძლება იყოს, მაინც დგახარ, რატომ დგახარ? Იმიტომ რომ ეს ნაპერწკალი არის და არ გაძლევთ, საშუალებას გარეთ გახვიდეთ, მაგრამ შეიძლება ეს ჩაქრეს. Და ამიტომ ჩვენი ეს კიდევ ერთხელ შეხსენება საკუთარი თავის მიმართ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ არ ჩავაქრო. არ ჩავაქრო და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ აი, როცა წაგიკითხეთ, რომ ჩვენ უნდა გავიდეთ მასთან ერთად გარეშე ბანაკსა და ყედრება მისი მივიღოთ. Nu găsește mere Pavle Moțcului găune, dar ești nu găsește că de avert că stimulia ro ar ჩაქრეს. Rogurski, ce ni șina gani sam caro, gubiz gepso, ჩაქრეს, ეს ნაპერწკალი, ჩვენ și ar sebuli, imitor, dagvezare, ba, imitor, rasfara ca să mă gândă, ba, ce am zgavax în not. He, Teodore, uchetes, rasnaha, și în zgul și tu, Cristia, magaze meti, raunda naho. Colauda, colau, misca, nisra pe da, ma sta nurtia to baedzebe, dar nu gășat guezele voia sitrobi, rametu arama cu șuenaca sa opelat, calaki aramet, mermesam mas vedziept. Anu șuenac ar, ce ni sam șoblua cara. Da, i drevan de saharebașis, Ioane, nu ce mi-te tau și guevneba upalirom, șuenze sau breba mama, sau mama o, romeliese momceneme. Ჩვენ მამამ მიქცა ძეს და ქრისტე უნება ჩვენზე რომელი მომცენმე მნებავს და ვინ ამბობს მნებავს ძე ღმერთი მამისა და სულიწმინდას თანასწორი ამბობს მნებავს ეს სიტყვა ყოვლის შემძლე სიტყვა მე მნებავს აქაც ჩანს მამისა და ძის თანასწორობა მამა და ძე რო თანასწორი არ იყოს ვერ იტყოდა ქრისტე მამასთან მე მნებავს მაგრამ მას აქვს Ami შესაძლებლობა, იმიტომ რომ როგორც პავლე მოციქული ამბობს, არა ნატაცებად შეირაცხა ის წორება ღვთის, არამედ ის არის წორე მამისა, მე მნებავს, რაითა სადაცა მე ვიყო, იგინიცა ჩემთანა იყვნენ. Გვესმის ამ სიტყვის ძალმოსილების. Გვესმის რა ძალა ახლავს ამ სიტყვებს, მე მნებავს, სადაცა მე ვიყო, იგინიცა ჩემთანა იყვნენ. Da, გვესმის ჩვენი უბადრუკობა, როდესაც მიუხედავად აი ამ სიტყვების ძალმოსილებისა, ვერ ვართ ღმერთთან, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ეს. Და თუ გვინდა, აი ჩვენი ცხოვრების წესი, როდესაც მერმისა ქალაქს ვეძებთ, პავლე მოციქული როგორც გვასწავლის ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში 13 თავში, რაც დღეს ამოვიკითხეთ, აი თუ გვინდა, როგორ უნდა ცხოვრობდეთ? Ამისთვის შევსწირავთ სხერპლსა ქებისას ამარადის ღმრთისა ესე იგი არს ნაყოფსა ბაგეთა და ახსარებასა სახელსა მისისასა რაზე ამინიშნება ლოცვაზე ლოცვაზე და ლოცვის შორის უმაღლეს ლოცვაზე ანუ
ღვთის დიდება და ქება, როდესაც გიხარია, აბსოლუტურად უანგარო. Აბსოლუტურად უანგარო ლოცვა. როცა გიხარია რომ ერთი არის, ანუ თუ შენ სწორედ ცხოვრობ, ის რაზეც ვისაუბრეთ, ამას აუცილებლად მოყვება ნაყოფი. Როდესაც შენ ხარ ბედნიერი იმით, რომ არის ღმერთი. Და შენ ამ ბედნიერებას გამოხატავ მუდამ ესე, რომ შენი ბაგეებიდან და შენი გულიდან მუდამ შეიწირება ქების და დიდების სხვერპლი, რომელიც არის ნაყოფი ჩვენი სულიერი ცხოვრებისა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღმრთისა და მამის და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.